რა თქმა უნდა, ილუზორული იდეა იყო, მაგრამ ილუზორული იდეას რაღაცა რაღაც მეტნაკლებად ილუზორული სახელმწიფო და მორალის შექმნა და მოჩვენებითაც იყო წყნარი ცხოვრება და ზარზეემი წელიწადში ორჯერ ოფიციალურად, ესე იგი მაისობა და ნოემბრობა. და იგივე შეხვედრა იყო ახალწელთან, გოჭებით, ბოცებით და ჰარიჰარალუებით. ესე მიდიოდა. მე ახალგაზრდა ბავშვები, ხო იცი, ესე ღრმად ვერ ახდენენ მედიტირებას სამყაროზე, სოციუმზე და მე ხომ ახსოვს რა და როგორ და არც არასდროს არ ფიქრობდი ამაზე. თითქოს სხვაყდებოდა და ჩვენ არ მოკვდებით სხვა და ესე ჭრიჭიჭიჭრინდ გავიდოდა. მე რო იზრდება კაცი, სწორედ აზროვნების ზრდა არის აუცილებელი და არა ფიზიკა. ფიზიკა შეჩერდება სადაც დამთავრდება. ეხა 100 მეტრიანი ძუძუები არავის არ აქვს მოსხმული და არც სამი თავი აქვს არავის. პირდაპირ გაგებით. ამიტომ ეს აზროვნების ზრდა შეუმჩნეველი პროცესია, თვითონ ინდივიდმა უნდა შეამჩნიოს. გავიზარდეთ თუ ისევ იმ სიცოცხლეებში ვართ და რო უყურებთ ინფანტილური აზროვნება უკვე სოფლოში რა დონეზეა ცით. არაფერი არ ხდება, აი არაფერი ღირებული არ ხდება. არის გართობა, დროსტარება და ძველი ხალხის მიერ დანატოვარი რაღაცა ტექნიკური მიღწევების მოდერნიზაცია მიდის. თორე ახალი არაფერი არ არის აღმოჩენილი. შეჩერდა ხო? აღარ არის ხო? კარგი ხანი აღარ გაგიგიათ კოსმოსში ვინმე გაფრინდა? იმიტომ რომ კოსმოსი უკვე სხვანაირად არის ათვისებული, ანტენებისა და გადამცემების საშუალება და სამხედრო დანიშნულების არის და იქ არის მუდმივი ყარაულობა, გარკვეული საგუშაგო არის როგორც ამერიკელების, ისე რუსების, მაგრამ რამდენი ხანია თქვენ აღარ გაგიგიათ რომ რაღაც არის ხომალში ჩაჯდა ვიღაცა და რომელიღაცა პლანეტისკენ დაიწრა. დამთავრდა ეგ საკითხები, ამოიწურა. აქ დაბრუნდნენ. ეს აღმოჩენების, ფსევდო აღმოჩენებით რაღაც აღტკინებული პლანეტის შეჩერდა. ეხლა გადავიდა დროსტარება. აი მაგარი დროსტარება არის და ილუზიასთვის ყველაზე დიდ როლს თამაშობს აი ეს ილუზიის საშუალება კომპიუტერი და ტელევიზია. ესეც თრა მაგარ ვირტუალურ სამყაროს ქმნის და აცხოვრებს ადამიანს. თავიდან ბოლომდე. და ისეთ დონეზე რომ ვირტუალური ცხოვრება და ვირტუალური აი ეს სამყარო სახდება როგორც რეალობა და ჩხუბია. აი მაგალითად ვირტუალური ჩვენება იყო ეს 8-დან დღემდე, 8 ნოემბრიდან დღემდე. იმ ფილმის, რომელიც თურქი წარმოშობის ვითომ ქართველმა ლევან აკინი რო არის, ის თურქია. გათურქებული ქართველი იყო ძირებში, ან იყო და ან არა, მე უფრო ფიქრობ, გაქართველებული თურქი არის ლევანის სახელი, თუმცა ლევონ არ არის ქართული სახელი, ხო და იმ თურქებსაც ჰქვია და ფრანგებსაც და რა ვიცი, სხვადასხვა ფორმით. ეს შვედეთში ათესილი კაცი არის, თურქი არის გარეგნობით ყველანაირად და მეაქციო ყურადღება განათურქელ იმაზე გადაიღო, თითქოს ახლა თურქეთი იმაში იყოს რა, მაგარი ზეპური სახელმწიფო იყოს. იქ არის თუ არის სიყრუე, ხო? ადღა და ქართული მეფში არ გადაიღო რაღაცა ჩოხები და მთელი რიგი რაღაცეები ფილმი. რაც ვნახე მე იმეებზე, შემიძლია რაღაც ანალიზი გავაკეთ. ხო და აი ეს ვირტუალური რაც გადაიღო ამან ქართულ სივრცეში, ამან რეალური ხასიათი მიიღო და აჯანყდა ყველა. ეს ხო ვირტუალურია, კინო ხო ვირტუალურია. და არ ხდება მასების თქვათ დისტანცირება ვირტუალური კინოჩვენებიდან და აღქმული იქნა როგორც რეალობა და გადაირია ხალხი რა, ეს გაახსნა, გათახსირება. ხო, იქ ხო პირწმინდად მიდის ვირტუალურად, ხო, არაფერი არ ხდება პირდაპირ იქ, აი პორნოგრაფია კი არ არის. ეს მხატვრულ პორნოგრაფიას ჯერჯერობით ოფიციალურ ეკრანებზე არ უშვებენ, ხო? პორნოგრაფიული ფილმი ცალკე არის. სუბტატ ნატურალიზმი, პორნოგრაფია და თავისებური საკ და პორნო ბიზნესი და პორნო ვასკვლავებიც არიან წინსკლებში და იმას თავის დანიშნულება ქონდა. ეს არის იდეის ხატრულ ფორმაში მოცემულობა და აღქმული როგორც რეალობა. ამან გამოიწვია მოსახლეობაში ესეთი დიდი აღშფოთება და დაერაზმა მარშელები და კომბლიანი ხალხი და რა ვიცი, დაეტაკნენ ერთმანეთს. ეს მეანიშნებს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის უდესი უმრავლესობა როგორც მაყურებელი ვირტუალურ სამყაროს როგორც რეალურს ისე აღიქვამს. ეს ხო ხელოვნებაა კაცო. ეს არის ადამიანის თავში მოაზრებული და მისი ინსცენირება და სცენარი დაწერილი და მისი ინსცენირება ამ საშუალებით, რომელსაც კინემატოგრაფია ქვია. და რატო შემოდის ჩვენ თავში როგორც რეალობა? ისე რომ გვაშინებს. ამაზე კი არ ვფიქრობ. და სადარენის კინომცოდნეების თავკომბალები ესენი რომ სულ აგიჟებენ ამ ხალხს. ხო. მე აქ კარგი შემიძლია ვთქვა მიუდგე ამას კინო ხელოვნების ფილოსოფიითა და რაღაცა ესთეტიკით და ახსნა ეს ფილმი რომ ისეთი გამაგიჟებელი არ არის როგორც საქართველოს მაყურებელმა აღიქვა. საქართველოს მაყურებელი არის ძალიან ჩამორჩენილი ყველა პარამეტრებით. ეს არის ჯოგი. საბჭოთა დანატოვარია და ახმა ქვეყნისა სოფლიოსი აქვს საბჭოური მეთოდოლოგიით. შესაბამისად პროპაგანდა აღიქვეს მათ და ამან აღაშფოთა ხალხი.
ძალიანად ახლა გონიათ ჩვენ ინტელიგენტები ყავს. აი მან რა უნდა და ამ იდიოტს ეთქვა ხო? აი ძალიან მარტივად. ესე თლათები რეჟისორი კი არ უნდა დავახშოთ მაგას პორნოგრაფია და ქართველების გათახსირება კი არ ქონდა. რეჟისორია იდეები აწუხებს, ხათაშორის ეს ნორვეგია არის მოწინავე იმ საკითხში ინცესტის ლეგალიზაციაზე რომ წამოწიეს და უკვე ხარიაობა შვეიცარიამ და თელერი ქვეყანებმა. ეს ნამდვილად ესეა. ჯერ არის ამოწეული. როგორ მოხდება ამისი კანონიზირება? დროის ამბავია. მაგრამ ის რომ წრეებში გაისმის ინცესტის შესახებ, იმიტომ რომ ინცესტი არსებობს არალეგალურად. არის რა ბევრი საქართველოსაც არის. ოდაძმალის ურთიერთობა ბიზაშვილების რა დიღა ეს ასე არალეგალურად ეს ფართოდება ფართოდება დგება დღეს წესრიგში საკითხის დაყოლა ინცესტის დაკანონება ესე იგი ლეგალიზაციაში ამოსვლა და აძმასთან იქ ბიზაშვილები შეიძლება ეს ხომ არახალია ძველი ანტიკურ სამყაროში ეს ხო ჩაულებრივი ამბა იყო ეს იყო ოფიციალურ დონეზე ინცესტი ანტიკურ სამყაროში იქ დედებიც ყავდათ ცოლებად დებიც და რა ვიცი ასევე ეგვიპტეში კლეოპატრა ცნობილია კლეოპატრას ცხოვრება. არაფერს აღარ მომა რომელ იმპერატორები როგორ ცხოვრების წესით ცხოვრობდნენ და ეს არალეგალურში კი არისო. ეს იყო რაღაცა განათლების წერვალი. ესე იგი ჭეშმარიტება იმ დონეზე წვდნენ რომ უკვე ადამიანი ფაქტიურად ღმერთია და ღმერთს აბსოლუტურად ყველაფერი მიეტევება. აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს ღმერთია. ხო, იმიტომ რომ ღმერთის მოადგილეები იყვნენ იმპერატორები და შეზღუდო ადამიანი რამეში უკვე ღმერთი აღარ ახალ. ამიტომ ადამიანი არ უნდა შეიზღუდო არაფერში. და ამის განთავისუფლება მიდის. საიდან იღებს ეს საფაძველს? ედემის ბაღიდან. გახსოვთ, რა თქვა სატანამ, იქნები როგორც ღმერთი. და ეს არის ყველაფერი. აიესო მოდის და გვეუბნება, არა, გაბრუნებ თქვენ როგორც დამოკიდებულ არსება და მონებად. ამას ახლა შეგუება უკვე სიამოვნებას მიღებული კაცი? აი რატომ გასწიეს ქრისტე როგორც ეს დამაკაბალებელი საშუალება, როგორც დიქტატურა და გადააკეთეს, გადმოაკეთეს კოსმეტიკა გაუკეთეს. ამ დროს ისე მიდის საქმე როგორც ღმერთმა თქვა. ამიტომ ის უმცირესობა რომელიც აღიერებს ღმერთს როგორც თავის უფალს და ბატონს, რა თქმა უნდა განუდგება ყველაფერი ამას. ამიტომ აი ეს საკითხები წამოწეული რო არის დღევანდელ სოფლიოში და თვალყურსვადენებ ჩართული ვართ ახლა ხო ქსელი ჩაერთო კარგია რა ხდება უკვე ყველგან ამას უყურებთ ჩვენ და მიმბაძველი ხალხიც არის ამის. საქართველოს ერთ-ერთი მოწინავეა ამ ხრივ. ამ ფილმის შემოსვლით საქართველოში ეკრანზე რო გავიდა, ჯერერთი მაგარი რეკლამა გაკეთა, ეს ფული შევიდა კაცო. გაცილებით ეს ყველა მიწის ფსიქოლოგებმა რომ თუ შავ პიარს მოვაწყობთ, უფრო მეტი მაყურებელი გვაყოლება, ვიდრე ისე გავიდეს ეს. ჯოგი რაღაცით უნდა დააინტერესო. თან ცოდვადაცემული ადამიანს მიდრეკილება აქვს აკრძალვის ხილვა, სიამონებას გორის მას და რაც იკრძალება, ის უფრო დიდ ინტერესს იწვევს ჯოგის ადამიანში. გახეთ რა რა შემოაგდეს ეგა? და ვინიცის მან კიდე რაიმალება მაგის უკან და ვის რა წილები აქვს. გადაიჭედა დარბაზები, ამირანი იქნება რუსთაველი თუ რაღაცა და საქართველოს რამოდენიმე ქალაქის კინოთეატრებში ბილეთები წინდაწინ გაიყიდა. ხო, ახლა 10 ლარზე ნაკლები არ იქნებოდა ბილეთი. ეს კაი ასე თუ ისე ფულია, თორე ის ეგ. ვინ შევიდოდა? გარმერ შევიდოდა. თავად რა არის ფილმში ახლა? თუ ეს ვთარგმნით იდეის ენაზე და ჩამოვაშლით ამას იმ გაგებას, რაც საქართველოს მაყურებელს აქვს, ეს რა თქმა უნდა უმცირესობა აღიქვამს ესე. უმცირესობა. რომ საზოგადოება ჯერ უნდა გაზარდო, რომ იდეები შეთავაზო. და იდეების რეალური იმაში რო შევიდა, პირველი რაც დაინახეს, ეგ იყო, ჩოხა როგორც სიმბოლო ქართული ცნობიერებისა შეირყვნა. შეირყვნა იმ არატრადიციული ურთიერთობით, რომელიც არის ჰომოსექსუალიზმი. ეს კი უდიდეს იმას იწვევს ქართულ ტრადიციის მოყარე მოსახლეობაში და განსაკუთრებით იმ ხალხში, ვინც ჩოხებით დადიან. ამის მერე ვასაძე როგორი ვლის ჩოხი? ე ფაქტორად მაგან შეურაცხყოფა აღიქვა ეს ჩოხებით აი ესეთი ხალხი. ესე იგი ჩოხა ვაშკაცის სიმბოლო, რომელიც ჩოხას ჩაიცმევდა და ხმალი თოფი და ებრძოდა ამ წერს და ცხენს მოაჯდებოდა და ჭენაობდა ზეითქვეით და კაცი რო ეგონა ამათ კაცი ამათ კაცობაზე რა უთხარი მე? აი ეს ფილმში ნახეს რომ მოდი ვიცეკოთ და ცეკვა. ცეკვა სიმბოლო არის ცხოვრების, ვიტალობის სიმბოლოა ცეკვა რო იცოდეთ. ესე იგი ფაქტურად ეს რა არის, ნათქვამ იცით? ტრადიციული ჩოხა ტრადიციული ცხოვრების მატარებელია დრომოჭმულის. აი მაში მოქმედი ადამიანები ამას არ ღვევენ და ფაქტურად ვითომ პროგრესს გზას უხსნიან. ესე იგი ძველი დამყაყებული ცნობერებას ამ ფილმით ებრძვის რეჟისორი საქართველოსში. პროგრესი შემაფერხებელი არის ჩოხა და არაფერ შვაში არ არის ესე პირდაპირ გაგება სექსუალური ნატურალიზმისა და არანაირად პროპაგანდა არ არის ჰომოსექსუალიზმის. ეხლა ამას გაიგებს ხალხი? იცით რატო ვერ გებულობს? ჩვენ მასა გამოვიდა საბჭოთა ესთეტიკიდან და საბჭოთა ხელოვნები ესთეტიკა პროპაგანდა იყო. აღზრდის როლი ქონდა კინოხელოვნებას. და ახლა შვედეთში და ევროპაში კინოხელოვნებას აღზრდის როლი არ აქვს. იდეების დემონსტრირება,
პროგრესული იდეების და ებრძვის დრომოჭმულობას. ხელოვნებას იქ სხვა დანიშნულება აქვს. არის კი რაღაცა განყოფილება პროპაგანდაც. მაგრამ სუბთა 100%-ით პროპაგანდა მხატვრული ფილმი არასოდეს არ არის. დოკუმენტური შეიძლება. ხო თავისი პროფესორებმა მხატვრული ეგ, მხატვრული. ესე იდეა რა არის? იდეა პროგრესის იდეა აქვს ამ თურქს. ამან არის ის ბიბლია რო არავით არის პროგრესი არ არსებობს ცოდოდაცემულ სამყაროში, არის რეგრესი. და პროგრესი არ არის ის, რომ თქვათ წარმოაჩინო შენ სიყვარულის თანამედროვე გაგება და პირდაპირ აღქმული ეს შოკის მონგროლი ყო მოსახლეობისთვის და აღქმის როგორც პროპაგანდა და ხორყნის დასავლეთი და გვათახსირებს და შენ თუ არ გინდა არ გათახსირდები. მეკითხვას ასე დავსვამ. განა ის რომ დავარტყათ წრე კინოთეატრს არავინ არ შეუშვათ. ჩვენ რატო არ დაგვებადა ვასაძეს რატო არ დაებადა თავში რატომა აქ საქართველოს უდიდეს უმრავლესობას გარკვეულ ახალგაზრდებს ნაცის სურვილი ნახოს ეს ფილმი. ეს კი არ ახელოს. რატო აჩვენებთო? არის რაღაცეები ჩვენში რომ მთელი რიგი რაღაცეები სურვილი მე არ მაქვს. აი არ მაქვს რა სურვილი. და ვერც გამიღვიძებ პროპაგანდით. არ შეიძლება ხო? აი მაგალითად რანაირ პროპაგანდაც არ უნდა აწამო ხო ფილმი რო გადავიღო სცენარი ზიან ხალხი და სუფრაზე მოხრაკულ ექსკრემენტებს ხახვებში და ნიუ-იორკში და ჭამენ. აი ეს პროპაგანდა დაიწყებს ვინმე ამის ჭამას? გამორიცხეთ ხო? პროპაგანდა გადავიღე ამაზე რომ აი ექსკრემენტით ჭამა სუფრაზე და ფეკალური სითხეების სმა შარდები ყანწებით და თელი აი ესე ვსვათ. და ეს პროპაგანდაა და ვინმე გააკეთებს ამას? არ არსებობს ხო? თვით გონება გადასული კაციც კი შეიძლება იმანაც არ გააკეთოს. ნუ გონება გადასული კი თალი რიგ რაღაცებს ზურებს რეალურ სამყაროში ვერ ორიენტირებს, მაგრამ თვით ესეც თავშევიკავით უკვე არ გააკეთებს. იმიტომ ინსტინქტი არ არის ეგა. ანუ ფილმის ჩვენება ეკრანზე ამას აღსდაჭირდება, მაყურებელი უნდა აღზარდო, შეუჩერდო დაახალე თოფივით ეს საბჭოთა ცნობიერებას, ეს ისულელე. საბჭოთა მაყურებელი ხო ფილმს უყურებს როგორც აგიტაცია, პროპაგანდა და როგორც სახელმწიფოს. და რატო აქ მოთხოვნილება ადამიანს? რატო შევიდა ამ ფილმის სანახავად ადამიანები? სხვათაშორის ძალიან ბევრი განხრებული გამოვიდა. რა უნდა იყოს იგარა? ჯერ შვედეთი რა არის? მერე ვიღაცა თურქი ემიგრანტი, ლევან აკინის სახელწოდები და მერე საქართველოს. რატო იმაში მსოფლიოში არ აჩვენებ ამას? ტორონტოში მაგის ჩვენება არ არის. და არც არავინ არ შევა. რა ეაფელი არ არის? რატო მანდამენტ საქართველოში წავიდა ეგ ჩვენება? აი რატო? ვინ გააკეთა ეგ? და რეკლამა გააკეთეს ხო ამისი? წინ და წინ ჯერ ფილმი არ იყო გასული, გამოდი აა გათახსირება მიდის ჰომოსექსუალები, აა ხახნო უკანალებს გაუფრთხილდით თელი ამბავი, გადაირევით პირდაპირ რა. ეს ხომ არ არის იმისათვის გადაღებული, რომ მანდამენტს აი ესე ნატურალისტური სქესზე დაიყვანო კინოხელოვნება. კინოხელოვნება არის ეს. ესე იგი ხელოვნება იდეებს აჩვენებს. საბოლოო ჯამში იდეა არის სიყვარულზე. სიყვარულმა კიდე არის ის სქესი. სიყვარული კაცისაც უნდა შეეგრძელოს, მოხუცისაც. ასაკი არა აქვს სიყვარულს. სქესი არა აქვს სიყვარულს. უსქესოა ხო სიყვარული. ეს რატო არ დაინახა მაყურებელმა? იმიტომ რომ დებილია ქართველი მაყურებელი. მოდელების გადამკიდე და საოცრად ძლიერი იდეის უნიჭო დემონსტრირება. იდეა კი თავისთავად სიყვარული ღმერთთან იწყება. ეხლა საქართველოს თუ ნახა თავის დროზე ჯერ სპორტსასახლეში ქრისტეს რაღაცა ცხოვრება და მოღვაწეობა, ყველა ქრისტიანი გახდა? ერთ შემთხვევაში ხალხი განვიხილოთ, აი თუ პროპაგანდაა ეგა, კინოხელოვნება და ეს გაგვათახსირებს, ბიჭო, ამას წინ უსწრებდა ეკრანზე ქრისტეს ლუკა მახარებლისა და ფრანკო ზეფირელისა და იმის ჩვენება. მე ვერ ვიბაძე იმას. რა ამას ბაძავ შედალოცილო? გადასარი, ამიტომ ვასაძე საცუდავი ადამიანია. სხვათაშორის ცოლისგან ინტერვიუ აიღო და ცოლი რა ვიცი, მე კაცი მეკონა. აი მამაკაცური სახეა, ბარიტონით ლაპარაკობს. ან ისეთი ცოტა მოთავხედო ტიპიც არის და რო უთხრა იმ კორესპონდენტმა რომ რაზე ილაპარაკეს იქ რაღაცა შეხვდა ბიზინა და ისა, ეხლა სწორედ ამას ჩაგიჭიჭიკებს შენო. იმდენად ტოლო იყო რომ ასე შეიძლება უთხრა იმას. ის მაინც უთხარი რომ არ ვიცი. ამან უთხრა, ხო, დიახ, შეხვდნენ, მაგრამ ხოდ რაზე ილაპარაკეს? აი ეხლა სწორედ მაგას გეტყვი შენო. აი ეს ტექსტია უკვე. აი სწორედ ეხლა მაგას გეტყვი შენ. და აქ გამდამთავრდა აი ეს ჩვენება. ვასაძის ცოლის ხასიათი წარმოაჩინეს. და შესაბამისად ეს ფროიდის პაციენტია. დაკომპლექსებული სახში ვაშკაცობს გარეთ. ძალიან ბევრი მამაკაცები ცოლისგან დასაჭურისებული ვაშკაცობენ ხვებთან. ხვებს ტყავსაძრობენ. ცოლის დაჩაგრული ქმარი სკოლაში გარეშებული მასწავლებელია მოწაფეების მიმართ. ასევე დაკომპლექსებული ლექტორი სიკასაძრობდა სტუდენტებს. სახში კი ცოლს ყავდა გამოსმული. ეს ცნობილი ფაქტია. ამიტომ რამ გაგამხეცს ახლა კომპლეტ რო გამოვარდე კაცო? ცოლი თუ ნორმალურია ოჯახებში, დაწყნარდი შენი მიკრო სამყაროში და იყავილ.
არ გაუჩნდეს სურვილი შენ შულებს მაგის ნახვისა. მაგდენი გააკეთე და ახლა ვერ დამალავ და აკრძალვით. რა გამოა ჩემო კარგო, შიგნი გაქვს ყველაფერი. ცოდვათაცემული ხარ და კითხვა არ გაჩენია კიდევ მეორე ვასაძეს და მიზნაირებს, ეს კორკოტა, ეს გადასახარი ხალხია კაცო, ეს კორკოტა საერთოდ რა ვიცი, ეს ურემზე გაზდილს აგავს. ანუ ლექსიკონიც არ უარგაიცი, შემოგევლეთ, საყარლებო, ვაი, მოგისმენიათ კორკოტი. ეს არის მულტიფილმის გმირია. აი ეს ხალხი რატო წამოვიდნენ წინა პლანზე, ეს ხარახურა ხალხი. და სად არის საქართველოში ცოტა ინტელექტუალები? სად არიან კინომცოდნეები, რომ გამოდეთ ეს ხალხი დააწყნარე რა. სად არის? გვახარიას ის გაუხარდა, რომ ძლევს რაღაც ჰომოსექსუალისტები, რაღაც გაბედნიერ და შეშინებულები, არაფერი არ მომივიდეს, არავის არ შეგააკრიტიკებენ, არავის არ იმას იზამენ. აი გვახარია ყველასთან კარგად არის, მაგინეთ მე არ შეგაგინებთ. რაღაცაი იმასთანაც არის, ამასთანაც არის, ვენახშიდაც არის, აქიდაც არის, საფლავზედაც მენდი, ღვდელთანაც არის, შენთანაც არის, მეც სიყვარულს დამიმტკიცებ, შენ სიყვარულს და აი ეს რა არის? სანახად მითხარი ნამდვილი? ტირილებით, გამუთმებით ტირი გატირებს ყველაფერი, იგი წაიტირე, აქ წაიტირე. ეს ხალი, ხალია თუ ეს კაცია? ასე რომ ფსიქიკა მართლა არის მალაკოსური ფსიქიკა, საქართველოს გარკვეულ ნაწილებს აქვს, მაგრამ მე თავ შევიკავებდი, მეთქვა რომ საქართველოში არის პირწმინდად ჰომოსექსუალისტური ცხოვრება და არის ხელ-ხელ გადახვეულები, დადიან ვიჭები და გოგოები უფრო შეიძლება ერთობოდნენ სუროგატული სექსუალური იმეებით. ვიდრე კაცები, ლესბოსული ისინი უფრო წაითამაშებენ, ვიდრე მამაკაცი მამაკაცთან. ჯერ ერთი ორი კაცის ამბის განზოგადოება არ არის სწორე. ერთი ორის განზოგადოება არ არის სწორე. ჯერეთ აი ნატურალურად ვიტყვი, აი რატომ არის. ჯერეთ კავკასიური ცნობიერება და გარეგნობა კავკასიური არის სხვანაირი. კავკასიელები უფრო ბანჯგულიანები არიან. და ი ჰომოსექსუალი იქით ჩრილეთ სახსურელი გაპრიალე ხალივით შეული აქვს რა. ფეხებიც ისე არ გაკრიალებული და ესე ზოგს ხალს არ აქვს ხო? გაკრიალებული. არ მიმაჩნია ეს რომ ეს სწორია კავკასიაში. ხელონურად არის ეს შემოგდებული. არ უშვებს ამას ჩვენი გარეგნობაც არანაირად. ეს არის შემოგდებული აი ამ საზოგადოებრივ გარედან ევროპული იმეებიდან, მით თავისას აფართოებენ თავის ცნობიერებას ყველა ტერიტორიაზე და თავიანთ ტურისტებს უხიფათოდ ამოგზაურებენ. თუ მან ყრუ შეხედულება დახვდა, ვინმე შეიძლება მოკლან მან და იყო პირველ ეტაპზე შემთხვევა ჰომოსექსუალისტები ტურისტები მან დაუჩეხიათ. იყო 5-10 წლის უკან ესეთი რამოდენიმე ეპიზოდი იყო, რომელიც დამთავრდა ცუდად. ამიტომ იქ აფრთხილებენ, რომ ჯერი ქარ შეხვიდე რა, ასეთი ტიპი არ ტურისტებში კიდე მოგეხსენება ყველანაირი არის. ჯოგი დადის ტურისტად და მან ჰელესბოსელები და ესენი დახეტიალობენ. ამიტომ მაგ იმაში თავის იმას სულელურად განახორციელებს და გახეთქავენ ცემაში რა, ეს ყიურყიური ბიჭები რა, ბანჯგულიანები. ასე რომ მან გადაჭარბებულად მიმაჩნია და დასავლეთი კი ცდილობს გააფართოვოს თავისი მორალური და ეკონომიკური ღირებულები და თავის ტურისტებს გაგზავნოს სამოგზაუროდ და უხიფათო ის შეუქონას ელჩებიც მანდარიან. არავინ არ ხსნის ამას ასე. და ქართველი რანაირად გახდა ვასაძეც რიცეშინია, მე ვერ გავიგე. ამიტომ აი ეს როგორია, ნახეთ, აქოთ ეს სიტუაცია. თუ სახელმწიფოს დასახტენი ყოველთვის ხალხია. ხალხის მარეგულირებელი საშუალებაა სახელმწიფო თავისი კანონებით, საზოგადოების, ინფრასტრუქტურის გაფართოება, ეკონომიკის აყვავება, მორალი და ასე შემდეგ. ყველა სახელმწიფოს თავისი წამყვანი მორალი აქვს. ეთიკის გარეშე სახელმწიფო არ არსებობს. ამორალური სახელმწიფო ანარქიაში გადადის და სახელმწიფო არ შედგება. ამიტომ მორალის გარკვეული პროცენტი თუ 100-ით არა, ყველა სახელმწიფო შენარჩუნებული აქვს. განსაკუთრებით მაღალ სართულებში. დაბალ სართულებში გათავისუფლებულია, პადულებში ყოველთვის პადვალი არაცნობიერი სიმბოლოარი და სიბნელის არალეგალურობის და იქ ყველაფერი მოსულა. ამიტომ პადულების მაღალ სართულზე გადანაცვლება ხდება სარდაფებისა და თუ მიაღწევს ბოლო სართულს დაინგრევა ქვეყნები. და ყველა ქვეყანა დაინგრევა ისრაელის გარდა. გადახედეთ სოფლიო ისტორიას ძალიან უბრალოდ და ბიბლიურ შუქზე. აბა მითხარით, სად არის იმპერიები? შუმერები, აქადები, ურარტუ, ბაბილონი, სპარსეთი, ძველი ძველი ბაბილონი, ასურეთი, რომელიც 120 წელი გრეალებდა. ბაბილონი შიშის არ სცემდა, თუნდაც ეგვიპტე. სად არიან ეგ სახელმწიფოები? და მანამდე არ არსებული სახელმწიფოები დღეს დროშებს აფრიალებენ. პერუ, ჩილე, კოლუმბია, ვენესუელა, ესენი იყვნენ. ეს რომ წარმონაქმნი სახელმწიფოებია შეთითხნილი და არაფერი კავშირი ღმერთს ამ სახელმწიფოებთან არ აქვს. დადებული ხელშეკრულება არ აქვს. მხოლოდ აღთქმა დაუდო ერთ სახელმწიფოს, ეს იყო ისრაელი, იაკობიდან სახელშეცვლილი და მერე სახელმწიფო და ერად ქცეული. და ეს იყო შუქი, ამ ერით უნდა განათებულიყო მსოფლიოს ქრისტიანული ხედვა. ამას ვარი უთხრა ისრაელმა. პრობლემაც იმიტომ აქვს მას, მაგრამ მოგეხსენებათ,
როცა შენ არაკეთებ ამას, ღმერთი წარმართებს გააკეთებინებს ამას, შენი რომელიმე ხალხის მეშვევი და მე თუ ებრაელიც აღარ იქადაგებს დღეს, თქვენ იცით რომ რეფორმატორები თითქმის არც ერთი აღარ იყო ებრაელი. არც მარტინ ლუთერი, არც ჟან კალვინი, არც ზვინგლი, ეგენ ებრაელები არავინ აღარ იყო. თავიდან კი ებრაელები ავრცელებდნენ პირველი 300 წელი. ებრაელები გამოვიდნენ, ხო პავლე, პეტრე, ეს უკვე ებრაელები არიან. ებრაული წიაღიდან. და მე ეგენიც ნახეთ უკვე შეაჩერეს ეგა. დღეს ებრაელი მისიონერი და ევანგელისტი თითზეა ჩამოსათვლე, ერთხელზე შეიძლება ჩამოთვალო. სამაგეროდ ებრაელებს მიყავთ ეკონომიკა, ებრაელებს მიყავთ ჰოლივუდი, მიყავს ბანკები და ებრაელი ხელს უწყობს პლანეტას აპოკალიფსისაკენ მიუძღვება. ესეც ბიბლიაში ენა წინასწარმეტყველები. რომ წარმართობის ხანაში ნახეთ წარმართებმა აიტაცეს ებრაელებს მიერ გადაგდებული იესო ქრისტე და თვით ამათში აქვთ ისრაელის ტერიტორიაზე ამერიკელები იქნება ინგლისელები ხარება არიღებენ. ამიტომ ეს ეპოქა დასრულდებოდა ღმერთი დაუბრუნდება ისრაელს როგორც სახელმწიფო სუბიექტს და მონანიების შემდეგ სახელმწიფო დაიწყებს ქადაგებას. და სხვა მხრივ ხა საქართველოს გაწინდება ეს ბიბლია არ ადასტურებს. ეს წერცამეტ ამღვდელების ბოდვები არ მივიღოთ რა. ცხოვრება ამებმა რაიცა მით უმეტეს ყველა მღვდელი პრო კომუნისტური ცნობიერების მატარებელი არის და ყველას საბჭოთა სკოლა აქვს დამთავრებული. ამათ როგორ ვენდომე? სათავეში უდგავთ სახელმწიფოს მიერ მარქსისტული იდეის გამოჭედილი, აი სამჭედლო იყო საბჭოთა, აი გამოჭედილი ჩუგუნიზირებული პატრიარქი და უწმინდესი და უნეტარესია ცნობიერების თვალსაზრისით. საბჭოთა ცნობიერების უწმინდესი და უნეტარესია. როგორ შეიძლება მან ვინმე ისეთი შეუშვა სამარო ქრისტესთან მიგვიყვანონ? გამორიცხეთ ეგა. ამიტომ საქართველო როგორც სახელმწიფო ისევე დაიშლება და გაითქვება როგორც სხვა სახელმწიფოები. თან მით უმეტეს არ ფილარ შეუქმნია მას არც იმპერია არასოდეს არ ყოფილა, ტერიტორიები არასოდეს არ გაუფართოვებია, ომები არასოდეს არ აწარმოებს ხის ტერიტორიაზე, არც კუნძული დაგვიყრია არც ერთი. მაშინ როდესაც ქრისტიანულმა ევროპამ როცა დაიწყო სვლა, რამდენი კუნძულებია ამერიკა, სადღაა აქ ფესვები გადგმალი. ბრიტანეთი, პორტუგალია თუნდაც, ესპანეთმა ენა გაიტანა, სათელი სამხრეთ ამერიკა ესპანურენოვანია. ჩვენ ენა ვერ გაცდა თბილისის ერთუბანს. თვით ენობრივი თვალსაზრისით თბილისი სუფთა ქართულით თბილისიც კი ვერ ლაპარაკობს. შახვალთ მუხიანში სხვანაირი ქართულია. გააცდებით იმას რაღაცა პროვინციალიზმით არის სავსე თაილი კუთხეები. ასე რომ ენამაც კი აი დახვეწილი ქართულით აი ესეთ იშვიათად ლაპარაკობენ. და როგორ უნდა გააერთიანოს რა უნდა შემოგვეერთებინა ჩვენა ტერიტორია? პირიქით ჩვენ ტერიტორიების დაკარგვის მოწმეები ვართ მთელი ისტორიის მანძილზე მოყოლებული 13-ე მე-14-ე საუკუნეებიდან. დაიწყო ეს სადღაც მონღოლების მეიმდა, აი მე-13-ე მე-12-ე საუკუნეები რუკაზე რაც შემოგჩენილია, რა ვიცი თუ არ დაგვიჩხაპნეს და ეგეც ტყუილები თუ არ არის. მე უკვე არაფერი აღარ ამჯერამ ქართული სივრცეში, იცით რა, ან იყვნენ და ან არ ეგა და საერთოდ რა ქართველები იყვნენ ჩვენთვის ეს ივანე საბანისძე არაბი იყო წარმოშობით ეს ქართველები რა ვიცი, ან მეფეები იყვნენ ქართველები. ესეც პირობითი ცნება. აწმყოში ცხოვრება არ არის და წარსულს მახვევ თავზე კაცო. სადღაც არ არსებული დავით აღმაშენებელთან ისე ლაპარაკობს კორკოტა და ისენი, დავითა თვითონ პური ეჭამოს გუშინ ყანწით რა. ამის თავში ეგ ისტორია. და შენ თავში ისტორია შენ ქავდეს. მე ასე მე რას მტენი? აწმყო ცხოვრებაში რისი გამკეთებელია კორკოტა? აი რისი გამკეთებელია? ყანას ვერ გათოხნის იმხელა ღიპი აქვს. მიწას ვერ გადაბარავს. ეს არის უსაქმური. მილიონი საქმე მაქვს რა თქვა და წანწალებს ქუჩაში ზეითქვეით ჭაჭყანებს არის ჭაჭყანში და იქნება ძოცნებობს რამენაირად ამანაც დადოს უკანალი პარლამენტის იმაში და ამანაც ძილს მისცეს თავი პარლამენტში როგორც გუბაზა საქონელი. ეს ხო ხარახურა ერია და გააკივიან პატრიოტობას და სამშავი გაიგემ ტლიპეთაში სულ დოლივით უნდა ლაკარუკი აუკეთო არ წაიღეს ტვინი ჯერ ლექსიკონი რას უარგა რა ესე ქურდული მენტალიტეტი ქურდული ლექსიკონი შემოგევლეთ გენაცვალეთ საყვარელო რა ლექსიკონი ესა ტელევიზიიდან რა ნინო საყვარელო ის უშანგი ჩემოს ეგ მეგობრებო რა მე იწყვის ხო მოусმინეთ რა მაგეთ ლაპარაკს რა არის ეს გლეხო ხალხი რატო წამოგვაჯინეს თავზე რა უბედურებაა თან კიდე ღობე ყორეს რომ მიედე მთავალ ბოსტანს რატო არ მიადექი მართმადებულ ბოსტანს იქ თუ ვერ გადაყავი თავი შეყავი რა თავი იქა რა ხდება ყველას მიედმოედო და ჭირი საიდან მოდის იცი ეს ჭირი ფეკალური ზონა არის ეგ მართმადებლობა რა ეს ყიამყარალური რელიგია სუნიაზდის გაბედო სამ ტოლიპინამ და ეგ გააკრიტიკოს
პატრიარქი ჩვენია და ჩვენ შეეტანე უკან და შეგეტენოს ის რა პატრიარქი შენ იყო იმიტომ ახალ მაგრა ხო აი ესეთი ვიგინდარები მე რომ რამე მოხდება პირველი ეგენი გაიქცევიან და ახლა საფრანგეთიდან დამიწყებენ სამშობლოს სიყვარულს ეს დეგენერატები ესენი ასე რომ ძალიან მოკლე იმით რომ შევაჯამოთ ფილმში ნაჩვენები არის დრომოჭმული საქართველოს დაპირისპირება ვითომ პროგრესულ საქართველოს. ამას წარმოადგენს ორი ბიჭი, ხოლოდ იმ ნატურალური იმით, რაც დასავლეთსაც აწყობს, ვითომ ღლაბუცით და სექსუალური სიყვარულით, რომელიც იმიტაცია და არა პორნოგრაფია. აი, დებილი მაყურებელი ვერაფერს ვერ ხედავს და. ამიტომ ამის ჩვენება ქართველ ჯერაში ჭირდებოდა. და რატო შემოაგდეს მანდ? ვიღაცამ ფული გააკეთა, რეკლამა გააკეთა და უფრო მეტი ოსკარზე რაღაცა სიაში წა. რა ოსკარზე შეიძლება თქვენ წარდგეთ? მე ოსკარს ვინგანაგებს? ჰოლივუდის დამქაშები ებრაელები არიან. ეგელი მართავენ ყველაფერს. და იმიტომ არის აკოთებული პლანეტა. აბა გაგა რა უბედურება ესა ხო? და უფრო და უფრო აკოთება და ამყრალდება. ჯერ სადა ხარ? ნუ არაკანონიკური წიგნს ახლა მე არასოდეს არ ვიყენებ საბუთად, მაგრამ თათ გულგრილიც არა ვარ, თქვა თუ არ დავტოვებ ისე რომ რაცაი მესამე მეზრაში მაგალითად კარგად არის აღწერილი, ცხლა გაჟღერ და ინცესტის ლეგალიზაციის საკითხი რო დადგა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ამაზე მიდის ლაპარაკები, მე თვითონ კერაფერზე ლაპარაკობენ, ხო? სხვა რამე საქმე არა გვაქვს, ხო? აი იქ მუტანტირებული თაობა რომ მოდის რა დღეში არიან. ნუ მოგეხსენებათ, ინცესტი ეს ანტიბუნებრივი არ არის, მაგრამ მუტაციის გამომწვევია და არ შეიძლება. ხო, ესე იგი, ჰომოსექსუალიზმი სოდომგომორული ცოდვა არის, მაგრამ ინცესტით ეს ბუნებრივი არის, ქალი კაცთან არის, ეს მხოლოდ უბრალოდ გენეტიკური ეს ისა, მანდ მესამე ნაყოფი არ იქნება კარგი. მუტანტირებული იქნება, დეგენერატი დაიბადება დიდი ალბათობით. და თუ ეს გამრავლდება, სამყარო მივა დეგენერაციისკენ, რაც იმ არაკანონიკურ ეზრაში ეს ხალხი არის. კანონიკურში არ არის შესული. ფანტასტი მწერლები წინასწარმეტყველებენ ამ მდგომარეობას, აი რასაც ადგილი აქვს ჰერბერტ უელსის ფანტასტიკურ ნაწარმოებში, რომანად შეიძლება განვიხილოთ ან ვრცელ მოთხრობად, დოქტორ მოროს კონძული. და არანაკლებად მისი გამოძახილი იყო იდეისა, ვთქვათ, რუსეთის სივრცეში ბელეევის რომანისა ადამიანი ამფიბია და პროფესორ დოველის თავი. გახსოვთ ხომ ესეც ფანტასტიკური ხა იდეა აიღეს და რუსული იმაში მეცნიერულად რო ამუშავებდნენ ახალი ჯიშების გამოყვანას და სხვათა შორის თვითონ ევგენიკა ევგენი სახელი გახსოვთ არაჩვეულებრივ გამოფენაში სწორედ ახალი ადამიანის ახალი ჯიშის გამოყვანია და საბჭოთა კავშირს ჰქონდა პრეტენზია იმისა რომ ჩვენ შევქმნით ახალ ადამიანს და ამას ძალით ამუშავებდნენ. არახალია ძველი ეს გონიათ საბჭოური იდეოლოგია ეს რუსეთის წიაღიდან არის წარმოშობილი, ეს ებრაელების იდეა არის. მარქსი და ესენი, ყველა მარქსისტი, მოწინავე მარქსისტი თითქმის ებრაული წრიდან არის გამოსული. აი თქვათ იგივე ფსიქოლოგიის იმათ რო ითვლება სიღრმის ფსიქოლოგია და ანალიზური ფსიქოლოგია უფრო სწორია თქვათ, აი არაცნობიერის ფროიდი. ეს ზიგმუნდ ფროიდი ებრაელია. ასეთვე ებრაელი არის კარლ მარქსი. ლენინის ფესვები მანდ უნდა მიდიოდეს და საერთოდ საბჭოთა კომუნისტურ პარტიაში სულებრაელები იყვნენ, ძერჟინსკი და ასე შემდეგ. სულებრაელები. შემთხვევითია? აი რატომ დიდი ყურადღება პირადად ჩემგან რატო არის აი ბიბლიის მიმართ რატო ვიჩენ ასეთ უდიდეს რაღაცა ჩხრეკველობას და ხედა მაგ ხედვით სამყაროს ხედავ. საითკენ მიდის სამყარო? რაც უფრო ღრმად შევდივარ ბიბლიურ წარმოდგენებში, იმიტომ ეს გამოცხადებით არის და ღმერთის გამოცხადებით არის დაწერილი, უფრო და უფრო წმდები რომ სამყარო დეგრადაციისკენ მიემართება. და ადვილი არის გამოვთვალოთ 1 წლის მერე რა გველოდება, 2 წლის მერე და 3 წლის მერე. ძალიან ადვილია. ამას რო ვიღებ მე, იმიტომ ვიძახთი რომ აზრი არა აქვს, ან ედიკა წადიწადი და უკეთესი არ მოვა. მიშა წადიწადი და უკეთესი არ მოვა. ბიძინა წადი და უკეთესი არ მოვა. არა. არა. თუ ელემენტარული ამ სივრცეში თუ არაფერი არ გეშველება მეტყვის კითხვას, მე ვიძახი ელემენტარულად შეგვიძლია რაღაც თავობის გარკვეულ პერიოდში შევქონათ ისეთი სახელმწიფო, რომ რაღაცა მიუახლოვდეთ ელემენტარულ რაღაცას. ესეც იმ შემთხვევაში თუ მართლმადიდებლობა ეს ბოსტანი გადახნული იქნება. შევიდეთ ტრაქტორები და გადახნათ ეგ რა. რომ არ გჭირდება ეს. არანაირად არ ჭირდება ქართველებს ფანტასტიკური რელიგიური წარმოდგენებით კვება. და ხელი შეუწყოთ ვიგინდარ ამღუდლებს, აი ვიგინდარობაში რაც დღეს აკეთებენ ერთმანეთზე დასმენებში და ჭორაობებში და გამოფინეს და გამოფინეს და ტლუტლუ ხალხით შეკრებილები ეს იზდება და იზდება ეს ბიუროკრატიული შამღდელოება, აცხობენ ამ სტუდენტებს ვითომ სტუდენტი არა ის არის კიდე და ყველაზე ტლუ ხალხი შედის სასწავლებლად მათ და დაიქმნება თეოლოგი და თეოლოგი არა ის ახარდა
არიან ადამიანები ძალიან სოციალური ოპტიმიზმი თუ არიან გამსჭვალული, თანამედროვე მიღწევებით აღფრთოვანებულები რო არიან და სულ წინ მიდის 21 საუკუნეა ხალხო, 21 საუკუნეა. საწყალი ეგ ხალხი რა. სტრესიც იმიტომ არის საქართველოში. რაღაც ყველა გიჟია. სტრესი ხო ის თორდეს არის. როდესაც შენი წარმოდგენები იმსხვრევა. აბა სტრესი რატო უნდა ქონდეს ახლა ქრისტიან ადამიანს? ქრისტიან ადამიანს სტრესი არ არსებობს, ქრისტიანს სტრესი ქონდეს. ეს სწორად ხედავს მთელი რიგი რაღაცებს და ისეც იცის რომ დღითიდღე ჭაობში იძრება პლანეტა. და იცის რომ ეს ღმერთის ნებით ხდება. ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და შესაბამისად იგი დისტანცირებას და იმას ახდენს ჰაგიოსირებას, გამოყოფას წუთი სოფლისაგან და ელოდება მდგმური სტატუსით ელოდება მომავალს. და დალოდების პერიოდში ეს დალოდება არ გაიგოთ წამოწოლილი არის და ბუზებს ათვლის ლუარსაბივით. არა, იმას იდეებზე გართულება აღარ აქვს. დაამთავრა. და მოუსვენარი საზოგადოება იმიტომ არის, რომ ღმერთის გარეშე უფრო და უფრო უნდათ რაღაცეების აღმოჩენა და რაც უფრო თხრიან ამ მეცნიერულ სამყაროს, უფრო და უფრო მიდიან გამომთხრელ აი ამაფეთქებელ საშუალებასთან. და აპოკალიფსიც ეგი არ აღია. მიდიან მრისხანე ღმერთს უახლოვდებიან. და რისხვაც დააყდება და პლანეტის ნახევარზე მეტი იმ რისხვას დაექვემდებარება, რომელიც აღწერილია აპოკალიფსის 6:18-ის ჩათვლით. მეტაფორებით არის დააწერილი და მაგრამ იდეა ნამდვილია. გამოცხადებაა და მარიხვანეთ კი არის ყო გამოტყავებული თვალები იოანე და რომელიღაცა ციკლადორებით. მას არ ქონდა ვიზუალური შინაგანი წარმოდგენები და არც ის ქონდა რომ ჰალუციოგენებით რაღაცები დაინახა და ჩაწერა. იესო ეუბნება, აგერ ადექი მე ვარ ჩაწერა. იესო ნახა მან, იესო. ის იესო, რომელიც სამ წელიწად ნახევარ ეს დაყვებოდა და ყველა სიტუაციაში ეს პირველი სამეული იაკობ, იონე და პეტრე სულ იესოსთან იყო და საიდუმლოს ერობაზე კერძე თავი რო ქონდა მიდებული. აი ამას გამოიცხადა ბოლოში. ედემის ბაღში ადამს და აპოკალ ბოლო წიგნში იოანეს ეცხადება. ეცხადება და ჩაწერე. რა ელოდება სამყაროს. შეახედა. გარკვეული გაგებით, იგივე ჰერბერტ უელსის რომანი, დროის მანქანა. აი საიდან არის აღებული იდეა? აი აპოკალიფსიდან, რომ შეახედებს მომავალში რა მოხდება. იდეა მანდედან არის. იგივე ან წარსულში რო გამოგზაურებს და მომავალში დროის მანქანა ეგ არ არის, მაშინა ვრემენი. აი ნახეთ ფანტასტი მეცნიერი მწერალი ჰერბერტ უელსის თავშირეები ქონდა ხო? და ბევრი რაღაცები მან რაღაც შესრულდა, რაც იწინასწარმეტყველა. მაგალითად აი დოქტორ მოროს კუნძულში რაც სიცოცხლის ესეთი გამოყვანები ვრვარი და მთელი რიგი რაღაცეები. ნახეთ, ეს იდეა მე უფრო და უფრო განავითარა კიდე როგორც გითხარით ოლდო საქსლიმ. განავითარა და 1932-ში ის რომანი დაიწერა, რომელიც ზემოთ გითხარით ეს ო ეს 20-ი სამყარო. და 20 წელიწადში ყველაფერი შესრულდა. ეხლაც ლაბორატორიებში ეს მიდის, რომელიც დამალულა, როგორ გამოიყვანოთ ადამიანები. აღარ არის საჭირო გამრავლება ქალისა და კაცით და შესაბამისად აღარ არის მოთხოვნილება ჰეტეროსექსუალიზმი, გაჩნდა ჰომოსექსუალიზმი. ჰომოსექსუალიზმით გამრავლება არ ხდება და ამიტომ ლაბორატორიაში გამოყვანილი ბავშვები ვიშვილოთ. დაწყებული ხო არის ეგა? ეზრას მესამე წიგში ეს არის აღწერილი, მაგრამ ის არაკანონიკურია. და ამიტომ მე ამის განვითარებას მოყვება სწორედ იმ ნაწილის განადგურება, მთელი დედამიწისა რაც აღწერილია აპოკალიფსის 6:18 თავებში. და ჩემთვის ეს ძალიან რეალური რამ არის და ხა ვისაც არ ჯერა ეგდოს მანდა და რაც უნდა ისაქნას რა პრობლემაა ეტენონ გინდა ფსიქოლოგებს და იფიქრონ ახლა ფული როგორ ერთი ის წიგნი გავედა გადითარგმნა ქართულ ენაზე ვიფიქროთ გვასწავლისე თუ სწორად ფიქრო ფულს იშოვი აი ეს რაღაცა ახლა ეს ხო ფანტაზიებია რა ფულს რო იშოვი გაბედნიერდები ვინმე ფულიანი კაცი გაბედნიერებულა დაგველაპარაკოს რა ფული თუ აბედნიერებს ადამიანს სოლომონი ამას რატო დაგვიმალავდა ეკლესიასტეში რატო დაგვიმალავდა მე კი სხვანაირად ვიცი, როგორც ფული ძალიან ბევრი სიმდიდრე აუბედურებს კაცს. ასევე აუბედურებს უთავოლოდ შემეცნების გამრავლება, დიდ მწუხარება მოაქვს. იმიტომ რომ ზისქვეშეთში კაცი ღმერთს დაშორებული და მოშორებული აზორნებს და ღმერთს რომ მოშორდები, რო გამდიდები, მამონის მსხვერპლი ხდები. ხო და სულ შიშებით იქნები, არ მომტაცოს ბავშვი ვინმე, არაფერი. შიშია ცხოვრობს ბიძინა ივანიშვილი. თუ მარტო დადის თბილისის ქუჩებში. ფეხითაც ვერ გაივლის. ეს არის ეგრა ცხოვრება არის რა. მონა, აი ნახეთ, სიმდიდრის მონა არის, მამონის მონა. ყველა ესეა, მარტო ეგ კი არა საქართველოში. ყველა, დიდარი ესეა. სუშიშებში არიან. სუ ცხრაკლიტურებში ცხოვრობენ, უამრავი დაცვა, ჭიტინი. მოკლედ, სუ შიშსა და კანკალში არიან. ბოლოს კარახით ამთავრებენ.
და სტატუსი არის ეგ, აი სტატუსი, ეხლა როცა ვიძახით რაღაც აი მდგომარეობა, საქართველოს ის კი არ არის მართო. არის ასეთი ბრიტანელი მწერალიც, ნობელის პრემიის ლაურეატი ჯონ ვოლზორთი. გვარი და სახელი მაინც გაგონილი გექნებათ, მისი ცნობილი დაუმთავრებელი რომანი შემიძლია მეუწოდა მაგას თუ რა ვიცი, სუმაგასებდა მთელი 40 წლის განმავლობაში. ფორსაიტების გვარი ოჯახი, ერთი ოჯახი აღწერილი მოყოლებული. ესე იგი მე-19 საუკუნის 80-იანი წლებიდან 1864 მაგ ვითარება რო იწყება და მთავრდება სადღაც 20-იან წლებამდე მე-20 საუკუნის. ხო, ეს ფორსაიტები 10 დედმამიშვილი, 6 ძმა და 4 და ისტორია არის. და ერთმანეთს ეჯიბრებიან, აბა ვის რა ის აქვს და სულიად მარტო ცხოვრობენ, ძმები დაცალცალკევებული არიან. და გარკვეული გაგებით მეტოქეებიც არიან ერთისა, რითი არიან ერთმანეთთან, როცა სალპარკო თემა რა აქვთ. აბა როგორი სახლია, რომ დაათვალიერებენ, ა შენზე დიდი მაქვს, ა შენ პატარა გაქვს. მოკლედ ნიჟარულ ცხოვრებას, აი ნიჟარა, ერთგვარი ნიჟარა, წერალი ესე აღწერს. ესენიო ნიჟარაში არიან, აი გამომწყდეული ხო ნიჟარა. და არასოდეს გარეთ არ გამოდიანო რა ესეთი იმით. და ამ ოჯახში შემოდის ერთი ახალგაზრდა, რომელიც ამათი გვარის წარმომადგენელს ყვარობს ახალგაზრდა გოგონას და უნდა რომ ცოლად მოიყვანოს. პირველი რასაც ამ კაცს წაუყენებენ, ბასინი არის მე მგონი სახელად, თუ ახლა მეხსერება არ ვღალატობს, და იქ ჯულია ახალი ახალგაზრდა გოგონა, ლამაზი გოგონა, არქიტექტორია პროფესიით და პირველი რასაც ბაბუა იტყვის უფროსი ჯულიონი, აი ფორსაიტი, წელიწადში რამდენი აქვს შენ იმას შემოსავალიო? ჯერ დამწყები არქიტექტორია. აჰა, აიცაო რა, იცი რაო. მე არ კურთხევას არ გაძლევ, მოკლედ თანხმობას არ გაძლევ და ჩემგან კაპექს ნველოდებოდიო რა. იმ შემთხვევაში მოგცემ ყველაფერს თუ იცი რა, სხვა შეერჩიე რა, სასიძოთ ეს რაღაც აითვალისწინეს არქიტექტორი, დამწყები, რაღაც თავშირეები აქვს, არავინ არ იცის და ესეთ რამეს ეტყვის. კარგი, რაღაც გაცნობას მივიღებ ყველაფერს, მაგრამ ერთი პირობა დავდოთო რა, ამ გოგონას ეუბნება თავიშვილში, სასიძოს ვარს. გეუბნები, მაგრამ ერთი წლის განმავლობაში თუ ეგ მოიპოვებს, წლიურად 400 ფუნტს შემოსავალს, მაშინ ვილაპარაკოთ მე გაგიწერ ყველაფერს. წავიდა და ეს არქიტექტურს ეუნება ამას. ერთ ჩვენერ დღეს ეს არქიტექტორის შეკვეთას ღებულობს და შეკვეთა ერთ-ერთი პიროვნებისაგან, სახლი და ერთ-ერთი ფორსაიტისაგან. და რატო უნდა, იცით რატო მოყვები ეს? რატო უნდა სახლი ამ ფორსაიტიცი? ძალიან დიდი სივრცე ყველაფერი და ეს არის სტატუსი. აი ამით ასწრებს სხვა ძმებს. ეს ხო სიმბოლოა ფორსაიტების სიმბოლო, როგორც ბრიტანული ბურჟუაზიული ზეპრული ცხოვრებისა. და ამას რო უპირისპირდება ახალგაზრდა არქიტექტორი, სიმბოლოა ხო არქიტექტურაც, შენება ცნობიერებისა ის. და ესენი რო არიღებენ. საბოლოოჯამში რომანისია დაწერილი იმიდეით, რომ მოვადრო, რომ ბრიტანეთში ეს კონსერვატორული ბურჟუაზიული დაინგრევა და გზას გაუხსნის ახალ აღირებულებებს. რა თქმა უნდა, ბიბლიური კონტექსტით თანაირად უნდა წავიკითხოთ. იმიტომ ჯონ გოზურთი არ იყო ხოლმე ეს თავგადაკლული ქრისტიანი ხო? იგი სოციალური მწერალი არის, კრიტიკული სოციალური იმის წარმომადგენელი რეალიზმისა და ბევრ ამას საინტერესოს წარმოაჩენს ამ ფართო ტილოში. ერთი ოჯახის მაგალითზე მთელი ბრიტანეთის ყოფერებას გვაჩვენებს, მის დამოკიდებულებას ფულთან, მის დამოკიდებულებას რელიგიასთან და როგორ ერთმანეთს პტრობენ და ყველა ცალცალკე უბედურია. გამოყრებულ სახლში ცხოვრობს კაცი, რომელიც მარტო არის, ერთი მოსამსახურე ყავს და შვილი 14 წელიწადია მასთან არ მიდის. და როცა ერთხელ გადაწყვეტს მივა და შვილი ნახოს რძალი და შვილიშვილები, მაშინაც კი განაცხადებს, რა 14 წელი ერთად არ იყვნენ, სალაპარაკო რა ექნებოდათ ამათ ხო იცით, სული მატერია და მარტოობამ შემაწუხაო. უცნაურია რა მდგომარეობაში ადამიანი ხედავთ. ესე იგი, როგორც კი შევიდა ეს 19 საუკუნე, მოგეხსენებათ რა საუკუნეა, ხო, კაპიტალიზმის, ველური კაპიტალიზმის ესეთი აყვება, რომ ადამიანი სრულად გაუცხობდა. აი ამ წიაღში იწერება მარქსის ცნობილი კაპიტალი და მანიფესტი, კომუნისტური პარტიის მანიფესტი. ხო, 1840-იანი წლები არის მანიფესტი და მარქსი, ენგელსი, ნახეთ რას უპირისპირდება, ესე იგი, დამპალი კაპიტალიზმი. ამ ეპოქაში არის ბალზაკი, სტენდალი, ხო, რო იწერება ემილ ზოლა. ეს ეპოქა არის. მთლიანად წარმოჩენილი ამ წერილების მიერ ის კაპიტალიზმის, ველური კაპიტალიზმის სიდამპლე და ისე არის შეცვლილი, ესე იგი, ძველი ვიქტორიანული ეპოქა იცვლება. პარალელზე მიდის ქრისტიანობა, როგორც მორალი ვიქტორიანული. ფაქტურად ეს ქრისტეს მორალი კი არ არის, მაგრამ ვიქტორია დედოფლის მორალია, რომელიც ქალებს ფაქტურად შიზოფრენიათ აქცევს, იმიტომ რომ პირდაპირ იკრძალება ქალის სექსუალურ ცხოვრებაში ორგაზმის განცდა. პირდაპირ ეს დანაშაულად ითვლება და დეპრესირებული ქალები კლინიკაში შედიან და სწორედ აიმას კურნალობს ფროიდი ფსიქიატრიდან, მე ფსიქოლოგიაში რო გადაიზა და მე ფილოსოფიაშიც რო წაყო თავი, თუმცა არანაირი ფსიქოლოგი არ მიგვიღეს. მართლაც ქალები იყო ძალიან სტრესირებული, ცივი ქალები, იმიტომ რომ რაც უფრო ფრიგიდული ხარ,
უფრო ესე იგი ქრისტიანი ხარ. ამ დროს ეს შინაგანად ეწინააღმდეგება ადამიანის ფიზიოლოგიას. ადამიანი სექსისთვისაც არის გაჩენილი, მხოლოდ ეს ღმერთის ინსტრუქციით სექსი სიამოვნების მონგორელია. შენ პარტნიორთან. და როცა რელიგია გახვევს თავს, რომ ეს უნამუსობა არის, სირცხვილია, ამას სხვადასხვა დღევანდელი ებრაული სივრცეში დაც ხვდებით ადგილს, რომ იქ ებრაულ იუდაიზმში ქალი არის მხოლოდ გამრავლების საშუალება და არა სიამოვნების მიღების საშუალება და ქალი არ შეშლება ქმართან საწოლში, არის გადაცმული რაღაცა თეთრი პერანგი და ვაგინალური ადგილი არის ამოხრუტნული და იქ რა ვიცი საოცრებას გაიგებთ რა და ვიქტორიანული ეპოქა ამით ხასიათებოდა. ამიტომ შევიდა ეთიკის ისტორიაში ვიქტორიანული ეპოქა როგორც ბოჭავის საშუალება და სწორედ აი ამან როიარა და ქალები განსაკუთრებით დეპრესირებული იყვნენ. კაცები არ არიან დეპრესირებული, კაცები ფსიქოლოგია, სექსოლოგია სხვანაირია, ქალი სხვანაირია. ფიზიოლოგია განაპირობებს, ხომ? კაც სტრესირებული კი არისო. ძირითადად პაციენტები ფროიდისა იყო ქალები. მეტყობა, ორგაზმი ჩაკლული იყო ფრეგედური ქალებმა გადაინაცვლა სტრესულ მდგომარეობაში და შიზოფრენიაში. ამის აღმოჩენით გახარებული ფროიდი მიაგნო რაღაცა უნივერსალურ რაღაცას რა, რომ აი ოიდიპოსის კომპლექსი, ელექტრას კომპლექსი, ბავშვობიდან ესე და სრულიად ადამიანი დაიყვანა ბიოლოგიაზე, სექსზე და ორი ვიტალური ის მამოძრავებლად დასახ ადამიანში. ეს არის თანატოსი და ეროსი. და აი ეს აიტაცა საზოგადოებამ და მიაღწია 60-იან წლებამდე სექსუალურ რევოლუციამდე. ახლა კი გადაყირავებულ ქვეყანას ვხედავთ ჩვენ. ესე იგი, ფროიდი იქ შეცდა რომ დაყანა დეპრესიებისა და შიზოფრენიისა მარტო სექსით არ არის გამოწვეული. იმიტომ რომ ეს მოგვარდა დღეს. ყველაზე მეტად ახლა რატომ არის ყველაზე მეტად დეპრესირებული ქალი, რომელიც აღვირახსნული სექსუალურ ცხოვრებას ეწევა. ახლა რას ამეთქვეს ფროიდი? აა გაჩნდა ახალი ფსიქოანალიტიკოსები. ახლა სოციალური წამოვიდა თურმე პრობლემებია, სოციალურია შეეჩალოდა და სოციალური ბიოლოგიიდან სოციალური ფსიქოლოგიის წარმომადგენელი სწორედ ერიხ ფრომი მოგვევლინა. ეს ნეოფროიდისტი. ხედავთ, აი ეს მიდიან ადამიანები და ყველა ღმერთს დაშორებული ადამიანი ბინდ-ბუნჩი უსიერ ტყეში, შემეცნების ტყეში დაბორიალობს. ერთია საჭირო, მზის ქვეშეთში სიარულს თავი დავანებოთ და ღმერთი შემოვიყვანოთ. მზის ზემოდან მზის ქვეშეთში და ხო შემოვიდა იესო ქრისტე მზის ქვეშეთში. ამის მიღება არავის არ უნდა. და როცა ამასთან არის ადამიანი, ცხოვრება სასიამოვნოა. სექსიც ამაზია, სიყვარულიც. ხოლოდ იმ ინსტრუქციით ღმერთმა რომ დაგვითო. და არ არის საჭირო აქ გაუკუღმართებული გზების ძიება და ღმერთს დაშორებული ადამიანი უკვე სიამოვნებას პათოლოგიური გზით ეძებს და მთლიანად უბედური ხდება. მე ვერამერ დამემტკიცებს იმას, რომ ჰომოსექსუალისტი ბედნიერია. სულ ყველა ფსიქიკურად. მე სიცოცხლის ხანგრძლივობა ჰომოსექსუალისტის მცირდება, ვიდრე ჰეტეროსექსუალიზმის. ასე რას გვატყუებენ? რა საჭიროა? ესე სახელმწიფო რატო ფთავაზობს ისეთ რაღაცებს, რაც ადამიანებს აუბედურებს? ეს ალკე გამოსაკვლევი თემა არის. რაც დროკავა, სახელმწიფო ხო ძალიან დიდი ალბათობით სახელმწიფოები ღმერთს დაშორდა. და ღმერთის ადგილზე თვითონ გაბატონდნენ პარტიები. და აი დემოკრატია ღმერთის ადგილი დაიკავა ცნება დემოკრატია. ესე მივედით ჰეგელთან. ცნებები ამოძრავებს ისტორიას. ცნებაა მთავარი. და არა ის რეალობა. ავიწყდებათ რომ ჯერ რეალობაა და მერე რეალობის ადეკვატური ცნება უნდა წარმოაჩინო და არა ცნებას დაუქვემდება რო რეალობა. არანაირად სწორი არ არის. აი ესეთ პლანეტაზე გვიწევს ცხოვრება და განსაკუთრებით ქრისტიანობა უფრო და უფრო უმცირესობაში გადადის და მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს რომ არაქრისტიანები ბედნიერები არიან. ხურჩილია ფულით ვინმე გაბედნიერებს, ან სქესობრივი ცხოვრებით ვინმე თუ გაბედნიერებულ. ახლა რატო დამიმალავ ამას სოლომონი, რომელსაც 1000 ქალი ყავდა და ვერ მივა მაგასთან ვერავინ. და სექსოლოგი პირველი ეს იქნებოდა ალბათ. ამას ეცოდენებოდა ყველაფერი. და თუ ბედნიერება მასია, ამას დამიმალავდა საფთო წერილის ავტორი, ღმერთი რომელიც ალაპარაკებს სოლომონს. ასე რომ არც ფულისში არის ბედნიერება და არც გაკიოდა ვასაძე, მე რვა შვილის мама ვარ ბოლოს და ბოლოს. ვე ხორს აჯობებ ამაში სიმრავლეში თუ რა? ეგ რა სატრაბა ხო არ რვა შვილის ცოდვილი, რვა შვილის мама ხარ ცოდვილი мама. შემოყარე გოჭებივით შვილები ცოდვილები. მე რა, რასასწავლი რო? ესეც სტატუსი ყოფილა საქართველოში. სტატუსია სახლი, სტატუსია მანქანა და ეხლა სტატუსის ახალი ფორმაც შემოიტანეს. მრავალ შვილიანობა. და ყველა ტრაბახობს რა. იმას 5 შვილი ყავს, ამას 8 შვილი ყავს. ამით შეურაცხყოფას აყენებენ იმას, ვინცაც არავინ არ ყავს. და მთავარი ეგ არის და ვინმე შვილებით გადარჩება? რას ლაპარაკობთ ხალხო? რატო არ ტრაბახობს სოლომონი შვილებით? დავითი შვილებით. ამასთან მივა ისა? მეფეს ყავდა ქვეყანა შვილები, ქვეყანა ქალები. ეს რას გეტრაბახება ხა?
თავში არაფერი არ უყრი აქა და რვა შვილის мама ვარ. საბჭოთა კავშირიდან მაინც არ ვიყოთ. თაი აფხაზეთში 12 და 20 შვილი ყავდათ იქა და მედლები ჩამოკიდეს გმირი დედის წოდება. ახა გმირის მამის მედალი მუნდა ამაზე ხა? შვილი ყავს თორე სუამიან იწვალა ამაზე. ის ხალი წვალობდა მაგისი ცოლი. თვითონ წავიდა იქ საფეიფოთ. რა კარგია რა? რა ვაშკაცობაა კაცისთვის თქვას რომ რვა შვილის мама ვარ. შეიძლება ხალმა დაიტრება ხო იწვალა 9 თვე წარმოიდგინეთ 8 შვილი 9 თვე სულ ხარ გაუბედურებული და იტანჯებით კივილებით 8 შვილის мама ამიტომ პატიოსანი გზით გამდიდება არის აბსურდი პატიოსანი პირობითი ცნება არის ეგ ძალიან რელატიური და ეს არის აი პატიოსანია ეხლა ეს აი შიოლა შვილი არის უწმინდესი და უნეტარესი და როგორ ჯერა ხალხს რომ ეს უწმინდესი და უნეტარესია წმინდა კი არ არის უწმინდესი არის და მოკლედ სულ საქართველოსთვის ზრუნავს აი მონათლა ყველა რა თეოლოგიური თვალსაზრისით საქართველოსი დიდი ხანია ინცესტია. სუნათლულების ხორცინება არ არის, უყალა მონათლა ამან. სისულელი ესა. და ნახეთ რამხელა მრევლი ყავს მაგას. მესამე შვილი ვისაც გავი მონათლავს ესე. დგას და აი გამოაცხო ესე. ციგნის გამოაცხო ნათლულები შეიყვანა 400 ლარად გაყიდა. ხახლო გად სიბნელი არ არის საქართველოსი. და ეს პატიოსანი არის ეს რელიგიური ბოსტანი? საფთხობელებათაც განწესებული არიან მაგ ბოსტანში და ვერ შეაბიჯებს ჟურნალისტი, იმიტომ დაგაფთხობს რა. ბოსტანს საფთხობელა ჭირდება. ჟურნალისტების საფთხობელა მღვდლები არიან თავისი ხატებით. რელიგიური კოლექტივიზმი რო შექმნა საბჭოთა კავშირში, კოლექტივიზმი იყო მარქსისტული და საერთო დოვლათი შედიოდა ბიუჯეტში და იქიდან ნაწილდებოდა და ეს რაც გვამადლეს ახლა მიწები მიცა მთავრობამ, მიწებში ფულს არ ახდევინებენ, მოთოხნიან და თვითონ შეჭამენ და მერე გააყიდიან თურამია სამარხულო საჭმელები რო დაარქვეს ბუტკებში. რაც გვამადლიან იქა სექტა შექმნეს რელიგიური და მიწები და თოხები და ხალხი გლეხობას კიდე მიწები არ მიცეს და გადაამთის იქითეს. კარგით რა, რელიგიური იმპერია შეუქმნიათ მაგას და აქეთ გვამადლიან ეხლა ჩვენი მითავ ჭამთ ეხლა რა ჯერ მიწაგაქ იქა და არ შეჭამდა ტყავი გაგძრება თორე სუმაგაზეზიან რა ეს არის სუბლიმაცია გადასაღებად წარამარა რომ იმდენ ვიყვირე თოხები დაიჭირეთ მეთქი დაუჭერიათ თოხები ნუ გვაყვედრიან მაგას თავარი ის არის მიწაში რენტაში იხდიან ფულს არ იხდიან დაბეგრილი არის თუ არა ეკლესია რატომ არ უნდა დაიბეგროს როცა მიწა მოქცეს როცა მიწაზე სახლი დადგე ოფისი დაარქვი ტაძარი რატო და რას გვაყვედრი აქა შენ რო თოხნი ახლა ეგ რას ლაპარაკობთ რას აკეთებენ ისეც რაც არ გაუკეთებიათ საბჭოთა პერიოდში კოლექტივიზმი რა იყო მიწა სახელმწიფო საკუთრება იყო შეყრდნენ ხალხს და ამუშავებდნენ და სიმღერები რაღაცა დოვლათი და ბარაკა მიდიოდა და მე საერთო იმაში ნაწილდებოდა იაფათ მაღაზიებში და იყიდებოდა იგივე საკეთებენ ესენი ახლა რას გვემაიმუნებიან ეგ არის მთავარი მოთხოვნილება თოხი რო დამაყვედრი აქა მთავარი ეგ არ არის მართლაც გააჩანზახე მოსახლეობა და მოსახლეობამ ფერმერობა დაიწყოს და თვითონ მოიწიოს და გაყიდოს ეგა მაგის აქ მე გარ არის მღდელი ახლა იძგეს და ის აქით ტაშიც დაუკრათ მაგას რა გვირიგებს იქა მოსავალს ჩვენი მითავ ჭამთ ლუკმაპურს ხო ასუ მაღაზეზიან რა მაგას დამაჭერებ თავი დაანებობ ამ კოხტაპურწაობას და მამაძაღლურ იმას რა მაინც ეგენი ტიკივით უნდა ჩავჭუტოთ მართლმადებლობა დასაჭუტია ტიკივით იმიტომ რომ ეგ მაკომუნისტური წყობის რელიგიური ფორმაა დატოებული და რელიგიური კოლექტივიზმი ჩვენ არ გვაწყობს. არ გვინდა ეს რელიგიური კოლექტივიზმი. შეყარეს ბერები იქა დააჭერნეს თოხები და ყველა გაუბედურებული ბერი არის მანდა. მანდ ნორმალური ახალგაზრდა მანდ არ წავა. იმიტომ ძირითადად მანდ ცხოვრებაში რო ვერ მოერგო, ვერაფერი შეაფარა თავი ბანაკს, როგორც სამხედრო იმაში შედიან ამერიკაში, უპატრონოები რაღაცნაირად გაწერიანდებიან და ულკაპიქს იღებენ და არიანე დაზღოვისენი ფეხოსნები და დააყალობენ. მანდაც ეგრეა რა. რას გვატყუებენ ახლა ეს არის ბერად რა. არისტოკრატიული ოჯახიდან არის გამოსული და ბერად წავიდა. კონსერვატორი დამთავრებული არის ბერი არის ახლა და თოხი უჭირავს თუ რა. ვინც სამუშაო ვერ იშოვა, ვინც გაუბედურებულია, ვინც ოჯახი ვერ ააწყო ცოლთან, შვილთან, წურველების მოვლა არ უნდა და ცოლი და შვილი მაგათვის წურველი არის, რა ადვილია ბერობა და ბერითყობა. დაждებიან იქა და რაღაცა თოხნიან, თორე დედიმისის ამა ეხა სულ აჯეჯილებული ყანაში არიან და სულ მაგის პროდუქცია მოდის მუქთად გვაჭმევენ რა. ასე რომ ნუ მასხრობენ ეხლა და ნუ გეშაყირებიან, თორე მიწასთან გავასწორებთ ყველანაირი გამოსვლებით. ჯერ ერთი გაიმართლონ თავი რას მამაძაღლობენ. ნუ წმინდანობენ აქ არა, ნუ გვეწმინდანებიან აქ იმეებით. მხილებული არის პედოფილია, მხილებულია ისა და უკვე ერთი ორს კიდე სამი ტყუილიც მეემატა და გაიბერა და გაიბერა. ეს უნდა მთლიანად ამოძირკული უნდა იყოს. საქართველოს ისედაც ზარმაცი ქვეყანაა, ზარმაცი რელიგია არ ჭირდება. ქრისტიანობა აქტიური შემოქმედებითი მსოფლმხედველობაა. და დამიჭირა თოხი. გლეხებს ართვეს მიწა და ესპანეთშია გაქცეული სოფლები ძალიან ბევრი. ამერიკაშია ძალიან ბევრი სოფლელი. მიწა რო ქონდა, ნაკვეთი და მიტოებულია. მან არ გახსნა იქა რაღაცა რელიგიური ბაღბოსტანი. და აი თამიანთ პამიდორს თვითონ ჭამენ. ხო, ჩამოგირიგებენ როგორ აგინდა, მრემსაჭმევენ როგორ აგინდა. ნუ გვატყუებენ რა, ვერ მოგვატყუებენ, ჩემო კარგებო.
არა, ყოველთვის უმცირესობა იქნება, ყოველთვის, მაგრამ ეს უმცირესობა აკეთებს საქმეს, მაგრამ უმცირესობა ერთი კი არ არის, რაღაც გარკვეული რაოდენობა, რომელიც ამიცქმნის და საზოგადოება ამაზე სწორდება, მაგრამ არასოდეს არ იქნება ქრისტიანობა აი 100%. ეგეთ რამე არ არსებობს. თვით ისრაელმა ვერ გააკეთა ეგ. ჩვენ არასოდეს არ გვეყოლება მსმენელი 100,000 და 200,000. ეგ გამორიცხეთ. არ არის საჭირო ამის. ეგ რომ მოხდება, მართლაც ხდება უკვე რაღაცა, გადავედით სხვა, შეურიეთ უკვე ისა, როცა პროტესტანტულ სივრცეში იზრდება დენომინაციების რიცხვი რაოდენობა, იქით დასაკეთებენ, თავიდან ყველა კარგად იწყებს, უკვე ღონისძიებებად გადაიქცა, ორგანიზაციად გადააქცია, იქ გუნდი არის მღერის ერთი საათი უკვე და ჩამოგაძინებს რა. სიმღერები არის, იქ რაღაცა კინოჩვენებები არის, ისრაელში მოგზაურობები არის და დადებენ ფულს და ერთად მიდიან. უკვე გააფართოვა და მრევლიც ამის ხარჯზე გაიზარდა. ეს უკვე ქრისტიანობა აღარ არის. პავლე ქრისტიანულ ბანაკებს არ აარსებდა და არ მიდიოდა. ის ნახეთ, სოციალური შეურია მაგაში, რათა ხალხი მოეზიდა. თორე ისე ნაკლები იყო მსმენელი. გაცილებით ესე ჯობია. მაგრამ როცა ეს შემოსავლის წყაროდ გაიხადე და სამსახურად, შენც ახარ დაინტერესებული მრევლის გამრავლებით, შენი ხელფასიც იზრდება. ხო, შემოსავალი იზრდება და პროცენტულად მატულობ შენი ხელფასიც. მრევლზე ხარ დამოკიდებული, ხო? უკვე წარმოიდგინე, სად 10,000 კაცი რო აკრიფავს 20 დოლარს და 50-50 დოლარს და სად 20 კაცი. 10,000 კაცი, 5,000 კაცი ყოველ კვირას რო ჩაგიდებს მინიმუმ 100-დან 10 დოლარს, 100 დოლარს, 1,000-დან 100 დოლარს. შემოსავლის მეათედი. 1000 2000 დოლარი შემოსავალი, საშუალოდ ესე აქვს, 200 დოლარი უნდა ჩადო წესით. იცით რამ ხელა კოლოსალური თანხა, აბა მე უცებ აწარმოე გადაამრავლეს რამდენს იღებ. და ერთ კვირაში დაახლოებით შედის 60,000 ამერიკული დოლარი ერთ კვირაში. ეს მინიმუმს უძახი. მაშინ როდესაც უკვე თვეში 4ჯერ, სულ ცოტა 4ჯერ ატარებ ამას და რამდენს იღებ? ხო არის ეს 300,000-მდე დოლარი არის. 300,000-დან ნაწილდება გარკვეული მასი ბიუჯეტში ამის, რა თქმა უნდა, ილუსტრირება ხდება და პასტორების ზიზდება 2 გახდა 3 4 და უკვე გამოიყოფა მაგ ორგანიზაციაში უკვე კომპიუტერის სპეციალისტის, რომელიც ხელფასი უნდა მისცეს, რომელიც უნდა ვოლონტარად იმუშაოს, ხო? და უკვე დააკავო 8 საათიან იმაზე. შესაბამისად, მოგზაურობა მისიონური მოღვაწეობით, მე ამას ტურისტულ რელიგიურ მოგზაურობას უწოდებ, ცოლთან ერთად იფრინო ამ ფულის ხარჯზე გადაიდოს. ხელფასიც იზრდება, თუ ქონდა 40,000, უკვე 50,000 წელურად. მოსვლები გაიზრდება 100,000-ზე ადის ხომ, ასეა მაკარტურის ხელფასით, მთლიანი შემოსავალი წელური სადღაც 400,000-მდე ან მთლიანად. ნახეთ რამ ხელა არის 400,000 დოლარი? ასე რომ ეგ ცნობილი ამბავია. და არ არის პრეტენზია, ვინც რა უნდა ისახნას რა პრობლემა მაქვს მე. ეს მე გითხარი უბრალოდ აზროვნებისთვის და ხლა როცა 100%-იანი ქრისტიანი როგორ შეიძლება ეგეთ რამე არ არსებობს. აი რო დაინტერესებული არიან რომ გაზარდონ და ამას ამოიფარებიან ქრისტიანობას, ამის საფუძველში არის მატერიალური შემოსავალი. ამიტომ ყოველთ მიუღებელია რა მინიმუმის გარდა მატერიალურზე არავიღოთ აქცენტი. ხელფასებს რო იზდი და სასახლებს რო მიდგა მაქა, რადგინდა ორი კინკილ ადამიანს სასახლე. ერთი ოთახი არ გიყოფა. რა ვიცი, ორი ოთახშიც დაიშვენებს კაცი, ხო? დაწექი ადეკ. ეს უკვე აის რომ მივაწვეთ ესე პავლესებური გაგებით, ეს ესეთი ქრისტიანი პავლესთან შედარებით, შენ ქრისტიანი არ ახარ. თუ სწორდებით, აი ერთმანეთზე კი არ გავსწორდეთ. გავსწორდეთ ქრისტეზე და პავლესზე და მაგ ხალხზე. ახლა მაგაზე გავსწორდე მე შიოლაშვილზე? და ისე 42-ზე? რატო გავსწორდე მაგაზე და იმართლებენ თავს? არა რა, დაგვანებე თავი რა. არა მაქვს პრობლემა ხა, შემიქმნე სექტა ახა და დაარქვეს ისა რა, ხო გვინდა რა ხელფასი და მერსედესი გვეკუთვნის, გეკუთვნა. იყავი კაცო, რა პრობლემაა? მაგრამ ვერ აღვიგზალავ იმას, რასაც ვფიქრობთ ის ვთქვათ. ამას ვერანაირ ამიგზალავს მე. აი ესე ფიქრობ მე და არ გახვევ თავზე არაფერზე და ნახოთ ცხოვრებაში რომელი იქნება სწორი. და არ არის რომელია სწორი. ინქცევა ქვეყანა ამერიკაზე დაიქცა და მსოფლიოც და აგერ დააკანონეს ჰომოსექსუალისტური კანონები, ინცესტის ლეგალიზაციაზე მიდის ლაპარაკი, პედოფილიაზე მიდის ლაპარაკი, იმიტომ რომ არალეგალურში მართლა არის ესე მაღალ დონეზე და არალეგალურში ამას მსხვერპლიც მოყვება, ცემატყებებიც, ლეგალური უკვე ამოისუნთქავენ და დროშებით ირმენენ ზეითქვეით, პარადებსაც მოგვიწყობენ. და ამ ფონზე კიდე ამათი ქრისტიანობა არ გაიშვა კიდე ერთი რა. კომფორტაბელური ქრისტიანობა და ქრისტიანობა, სადაც ბევრი ფული ტრიალებს და განსაკუთრებით რელიგიური მილიარდელები არიან, ჩემთვის მიუღებელია. ეგ ესო თქვა. და აუცილებელი უნდა კონტეს. აუცილებელი ღმერთის გამოწერილია და ამაზე პირი უნდა გაგიხმეს თუ კაც შენიშნა საძლევ, იცი რა, რატო ჭამდა, რატო სვამდა, რატო გაცვია. ეგ არის სისულელე, იმიტომ რომ საჭირო არის ვინც რომს ის გამოიყვებოს. ვინ აუკრავს მეკალოე ხარს პირსო. ხარებზე არ ელაპარაკე პავლე როიძახის. განაჩვენა არ გვეკუთნისო?
როგორც სხვა იმასო, ცოლიშვილი, მაგრამ მე ჩემი ხელით ვაკეთებ ამას და არ მინდა საყვედური მისცეს, რატო არიღებო ჩვენგანო ფულსო. და ეთყობა რაღაცა ვერ ახარ კაი მქადაგებელიო, გეშინიო. ამან გაცა პასუხი, იცი? ხურ არა გვეკუთვნის ეს, მაგრამ მე არ აფსაჭიროებ ამას, ჩემი ხელით პალატებს ვაკეთებ და აი თავისი შრომით აკეთებ და ეს პირდაპირ მისდევდა ეგ თავის იმას. პავლე უნიკალური პიროვნება იყო ამ ხრივ. აი უნიკალური რა. ეგეთები 10 საუკუნეში ერთ თუ იბატება. ენა ყველა გაიოლების გზაზე არ არის, დამიჯდებიან. აი პავლე იყო კაცი, პავლე. დევნა წამება არაცილებია ამ კაცთან. თავისი ხელით შრომობდა, ის სხვაზე არ იყო და სხვებს უწილადებდა და სხვებთან აგროვებდა, ასწავლებდა და დააგროვებდა, ვისაც არ აქვს ჩავაცვათ, ვისაც არ აქვს ნიცოთ. მაგრამ თავისი დახმარებით არავის არაზარმაცებდა. ესე იგი დახმარება ის კი არის, რომ დავჯდე და იცი რა, მაჭამე მასვე. შენ ქრისტიანი ხარ, მაჭამე მასვე. დახმარება ნიშნავს ფეხზე დაგაყენებ და ეხლა შენც უნდა დაეხმარო სხვას. სულ შეიძლება მე გეხმარებოდე კაცო. ეხლა შენც ისეთ იმაში შედი, რომ ახლა რო ჩავარდები, ისეთ მდგომარეობაში, ახლა შენ განაცვლელოდები დახმარებას, ხო? აქ უაზროთ არის გაგებული ეგა. ეს მთელი საქართველო ინახავს შამღდელოებას. თავრობაც ინახავს. სულ მინიმუმ 25 მილიონიდან 50 მილიონამდე ერიცხებათ? ერიცხებათ. ფულები შედის სანთლებიდან, ხატებიდან, ჭინჭებიდან, როყიდან, როწწავობენ ნათლობიდან. არ შედის მკვდარცურასა, არ შედის ფული მანდა კაცო. და გაცოდებენ თავს ახლა თოხები დაიჭირეს ხეში და ერთობიანო ეს ვარჯიშია, იმიტომ რომ თლათ რო არ გამოთაყვანდნენ, იმიტომ რომ სექსუალური ენერგია სადღაც ხო უნდა წაიღო. სუბლიმაცია მიდის მანდა რა. რო ცოტა ეს სექსუალური ენერგია გადავიდეს შრომაში და რაღაცა თოხნე რა იქა. თორე ისე გამოთაყვანდება ხალხი, კასტრირებული ხალხი შედის მანდა. კუტუკვერცხები ღმერთმა არ მოაბა მაგათ. თუ რა სიზმრები არა აქვთ. შემჭამეს რა თავისი მეებით აქ არა რელიგიურობით კიდე. არა მოგვადინეს ყელში ეს. მოკლედ რა არის იცი? მართლმადიდებლობა არის მოსაშორებელი, ეგ არის დაწყევლა ერისა. და არავინ არ არის მართლმადიდებლით გარდა კომუნისტური, სოციალისტური ქვეყნებისა, რუმინეთი, ბულგარეთი, სერბეთი, რუსეთი, საქართველო და ტილიანი საბერძნეთი. სხვა არის ვინმე? და ემიგრანტები, გაყრილები მართლმადიდებლები, ბერძენი ამერიკაში მართლმადიდებლობს, ქართველი ამერიკაში მართლმადიდებლობს და ეს ვასწვეთი აქა, ხო? ისე იტყვიან თითქოს, სულ გადახედეთ, სულ კომუნისტური ქვეყნებია. რუმინეთი, ბულგარეთი კომუნისტურია. მან შევიდა ეგა რა აღორძინდა მან და ყველაზე მაგრამ ამდენი ყავი თუ დაფრინავდა საქართველოსში ვინ წარმოიდგენდა და ნახეთ ყველაზე მეტად ჩვენ გადაგვიარა ამ სისულელემ და ნადგურდებით. აბა რუმინეთის გამრავდა ბულგარეთი ტერიტორიაც დიდი აქვს, ხალხიც ბევრი და ასე მათხოვრულად არ არიან როგორც ჩვენა ვართ. ასე მათხოვრულად არავინ არ არის. ეს რა გადასაყრელი ხალხია რა. წაიყვანონ რა ერთი გაედინონ კაცო, არ უნდა მსოფლიოს მართმადებლები მღვდლები გაედინებოდეს ეს მღვდლების წვინები იქა. როგორ მსოფლიოში არ ჭირდებათ, ამათ უკვე აქვთ რა გარანტირებული იქა ზეციური ქვეყანა და მსოფლიოს ღუპავენ? რა ეგოისტები ყოფილან ქართველები. წადე ამერიკაში ამერიკელები მოაბრუნე კაცო, მე მისიონერი ქართველი გინახიათ. გასტერბაიტერი მღვდელიყა და გასტერბაიტერი ისაფყავს ის არ მოქალაქე. გასტერბაიტერებია სულ. ამიტომ შორს ეგენი რა, ვინც გინდა ჩემი ნათესა ვიყოს, აი მღვდელი მაინც აი გადასაგდებია რა. აი ეს აფერხებს საქართველოს ეს იდიოტები ესენი. უწმინდესი არა ის არის კიდე რა, უბინძურესი არის ეგ ადამიანი, ის საპატრიარქო და მისი ყველა მღვდელი ცავათან დაწყებული ყველა მამაოები ჩამოგვირი რეგვენებმა. ახლა რა შეიძლება იმ როდის იწერება მაინც ცნობისათვის ქრონოლოგიურად ესე იგი რამდენი როის მანძილი იყო საჭირო რომ ეს მთლიანად დასრულებულიყო და გადაბული დისკრეტული და პერმანენტული დროც იგულისხმება. მაგალითად მოსეს გამოსვლა თარიღდება 1557 წელი არის ძველი წელთაღრიცხვით, რომ გამოყავს ეგვიპტიდან ხალხი და მოგზაურობს იქ 40 წლის განმავლობაში და ამ 40 წლის განმავლობაში ხდება თამოყრა იმ წიგნებისა, ხუთ წიგნეული როქვია. დაბადება რო იგულისხმება, გამოსვლა, ლევიტელები, რიცხვი და მეორე ჯულის კანონი. ესე იგი თარიღი ჩაწერისა ხდება აი აქ მოსედან, ესე იგი 1457 წელი, მე-15 საუკუნეა ძველი წელთაღრიცხვით და ეს მთავრდება ჩაწერა ამისი პირველი საუკუნე 90-100 წელი ახალი წელთაღრიცხვით. თუ ჩვენ ამას მთლიან დროში გავწელებთ, ეს 1600 წელი გამოდის, მაგრამ ამ 1600 წელში არის შვალები 400 წელი, როცა არაფერი არ იწერება გარდა აპოკრიფული ლიტერატურისა. გამოცხადებით გაჩერებულია 400 წელი. თუ ამ 400 წელს ამოვაგდებთ და შევაერთებთ, ბიბლია იწერებოდა 1200 წელი. პერმანენტულად ესე უწყვეტ და შიგადაშიგ რო წყდებოდა და კიდე დავამატოთ ამას, ყველაზე უძველესი წიგნი ბიბლიაში 21 საუკუნეს რო განეკუთვნება იობი. ეს ცნობისათვის, რომ კლაუზენმა კითხვა რო დაგისვას, ამაზე პასუხი უნდა გაცვი. ესე იგი, იწერება მე-15 საუკუნიდან 1457 წლამდე და ეს გრძელდება მალაქიამდე მე-4 საუკუნე ძველი წელთაღრიც უწყვეტად, მერე წყდება, გამოცხადება ჩერდება 400 წლით პირველ საუკუნემდე.
და იწება უკვე ჩაწერა პირველი საუკუნის 40-იან წლებიდან, როცა იესო ქრისტე ჯვარზე გაეკრა, ეს არის ახალი წელთაღრიცხვის 29 წელი, აი მეტად 33 ნახევარ წელი ცოცხლამდე დედამიწაზე და დაბადების თარიღი სავარაუდოდ ათლა ხდება აი მატიანეს ცნობით, როდესაც ზუსტი თარიღი იპოვნეს ჰეროდეს გარდაცვალების თარიღი 4 წელი, ძველი წელთაღრიცხვით და ჰეროდე მოხსენებულია ახალ აღთქმაში და ქრისტეც მაგდროს არის, ბავშვების ხოცვარ არის ეს. სავარაუდოდ მაგ წელს უნდა დაბადებულიყო იესო და არა აქეთ პირველ საუკუნეში, ეს ცნობა არის. უბრალოდ ახალი წელთაღრიცხვის 27 წელს უმატებ 4 წელს და მივიღებთ მაგას, ხომ? 29 წელი, 30, 31, 32, 33. ხო, ესე გამოდის. 29 წელი ახალი წელთაღრიცხვით ჯვარზე გაკრვის წელი. მაგრამ ამრგვალებენ და 30 წელს იტყვიან და პირველი საუკუნიდან ქრისტეს აღრიცხვა როიწყება. მაგრამ თარიღი ზუსტი, როცა დაზუსტებაზეა ლაპარაკი, ჩვენ ასეთი გვაქვს. დღე რიცხვი მანდ არ არის ფიქსირებული, მაგრამ წელი ზოგს 6 და 4 აქვს, მაგრამ 6 არაფრით არ შეიძლებოდა 2 წელი, რატო აღებული 6 და 4 ცით? 6 იმიტომ არის, რომ 2 წელზე ბავშვები უნდა გაეწყვიდათ, ხომ? იმაში. იესოს დაბადებას რო ახლდა იქ, ეშინოდა ჰეროდეს მეტოქის შემოსულისა. ამიტომ თათ 2 წლის არ უნდა ყოფილიყო ეგვიპტეში გაპარება რომ მოხდა. ეგვიპტეში გაპარება ძუძუთა ის იყო და ესე მიდიან დედმამა იოსები და მარიამი. ესე იგი უნდა ყოფილიყო 4 წელი ძველი წელთაღრიცხვით და ებრაელების წელთაღრიცხვა ახალი წელი არიწყებოდა ისე როგორც ჩვენ იანვრიდან, ისინი წყებოდა უკვე მარტიდან, ხო ესა წელთაღრიცხვა მაგათი სხვა ებრაული კალენდრით. და ვინაიდან 12 თვიანი იყო იქაც და წელიწადი მოიცავს 365 დღეს, სამშები დასაშვებია რომ ქრისტეს დაბადების წელს დაემთხვა ჰეროდეს გარდაცვალების წლის ბოლოს ებრაული კალენდრით. შესაბამისად იწერებოდა სახარება, დაიწყო ახალი აღთქმის ჩაწერა და პირველი არის იაკობის წერილი. ეს არის სადღაც იესოს გარდაცვალებიდან 5-10 წლის თავზე, გარდაცვალების ამაღლებიდან. ესე იგი სადღაც 40-იანი წლები, 30-იანის ბოლო და 40-იანი წლები. დაიწყო მანდედან და 60 წელი განმავლობაში იწერებოდა ახალი აღთქმა, თუ ძველ აღთქმას უფრო დიდი პერიოდი დაჭირდა. ახალი აღთქმის მოგროვებას, ჩაწერას და მთლიანად ამის კანონიკურად გამოცხადებას თითქმის მოუნდა 60 წელზე ცოტა მეტი და ახალი წელთაღრიცხვის 90-იან წლებში 100 წლის ჩაკეტვით გამოცხადება დასრულდა. რო შევკრიბო თავიდან ბოლომდე ეს ამ წიგნის ისტორიას დროში თუ გაიწელება, აქვს 21 საუკუნე. 21-ის აბრაამის პერიოდი არის აღწერილი იობი. იობის წიგნი არის ერთ-ერთი უძველესი წიგნი, რომელიც მოთავსებულია კანონიკურ 66 წიგში და მისი პერიოდი არ განისაზღვრება 15 საუკუნით. აბრაამის პატრიარქების პერიოდი, ეს არის 21 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით. ეს ცნობისათვის როიცო. და როცა ლაპარაკია ძირითადად აღებული ესე 1600 წელი იგულისხმება სინაის მთიდან პატმოსის კუნძულამდე. ეს არის კი 1600 წელი. და აქ შვალედი 400 წელი არაფერი არ იწერებოდა. 400 წელი. ეხლა ამ შვალედს თუ ამოვაგდებ და შევაერთებ წერის პროცესს 1200 წელს მივიღებთ. დიდი შვალედი იყო მოსედან და აკვირდით რამხელა შვალედი იობიდან მოსემდე. ეს არის 15 საუკუნე, 600 წელია წყაობა. 600 წელი არაფერი არ იწერება. მაგრამ 600 წლის მერე იობი დაწერილი არის 21 საუკუნეში ხდება ჩაწერა. აი როგორ მოხდა ამის თავმოყარა რაღაცა, სულიწმიდა შემოგვჩო ეს ტერმინი არ მოწონს მეცნიერებს და სულიწმიდით ხდება ყველაფერი, როცა მოწმენს ჯერა რომ გამოცხადებას ეყდნობა, ესა და ღმერთი არ უგულირებს ყველაფერს ამას. მოუყარა ყველაფერს კანონიკურს თავის სიტყვას თავი და გაფილტრა ეგა და არაკანონიკური წიგნები გვერდზე გაწია, რომელიც იგივე ღმერთზე ლაპარაკობს. რა ახლა ფაქტურად მართმადებლობა არაკანონიკური არ არის, აპოკრიფული ლიტერატურა არის მართმადებლობა. ეს კანონიკური 66 წიგნით არ სარგებლობს. ასე რომ იმიტომ არის ესეთი უბედურება საქართველოს თავზე როიწოდეთ.